სავარაუდოდ გაუპატიურების მცდელობაში და ქართლის ერთ-ერთ სოფელში არასრულწლოვანზე სექსუალური ხასიათის ძალადობა 63 წლის მამაკაცმა სცადა. ის დაკავებულია, თუმცა ბრალდება ოფიციალურად ჯერ არ წარმოუდგენიათ. დაბატიმრებული წარსულში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი იყო. დაზარებულის ოჯახი მომხდარზე არ საუბრობს. გიორგი აბაზაძე გიამბობთ. არასრულწლოვნის მიმართ სავარაუდოდ სექსუალური ძალადობის ფაქტზე სოფელში ყველა მიცის, თუმცა ხმამაღლა არ საუბრობენ. ჩვენი ინფორმაციით 25 მარტს მომხდარ მძიმე შემთხვევას ერთ-ერთი მეზობელი შეესწრო, რომელმაც 63 წლის მამაკაცი და მოზარდი ერთად სახლთან ახლოს მდებარე სათავსოში ნახა. დაკავებულის მეუღლემ იმედის გამოჩენისას კითხვებზე თავის არიდებას სცადა. საიდან რა მოხდა? არაფერი არ მომხდა რა. მე მეუღლე ვარ იმ კაცისა. წადი შენჭილი მე რა ოღონდ გააჭვიტე. თუმცა ვრცლად ისაუბრა მისთვის სასურველ ტელევიზიებთან მომხდარ ამბავზე. იმ გოგო მისე თქვა წავასწარიო და მე თქვენ თუ არა მე მივიღებ ზომებსაო და ჩემმა შვილმა მამაჩემმა თუ ეგ გააკეთა მე ჩემი ხელით ჩავაბარებ პოლიციასაო და ჩემმა შვილმა დარეკა გოგო. მე ცუდად გავხდი ეს გოგო როყვებ მითხრა. მე ვკითხეთ რა როგორ დაინახე უკვე დარეკილი რო ქონდა და თქვა მეუთხარ გახტილები იყვნენ როგორ დაინახა არაო ჩაცმულები ეხოდნენ ერთმანეთს. აგისი მამაი შვილი ვითაყავდა ჩემ ქმარსა ბაზარზე დადიოდა ჩვენი კომოსტო პამიდორი დაქონდა დაყვებოდა ორ კაპიკს აძლევდა რომ შვილებისთვის ლუკმა იყმი. 63 წლის მამაკაცი პოლიციამ 28 მარტს სექსუალური ხასიათის სხვაგვარი ქმედების მუხლი დააკავა და ახლა ხაშურის წინასწარი მოთავსების იზოლატორშია. სავარაუდოდ დაზარალებულის ოჯახმა კარი არ გაგვიღო. კარს მიღმა კი მხოლოდ ის გვითხრეს, რომ ამ თემაზე საუბარი არ სურთ. არასრულწლოვანი რამდენიმე დღე არც სკოლაში და არც სოფელში არ დაუნახავთ. სავარაუდოდ მოძალადე და დაზარალებული მეზობლები არიან და თანასოფლელების თქმით, ოჯახებს ერთმანეთთან ახლო ურთიერთობა ჰქონდათ. მათივე მონათხრობით ცოტა ხნის წინ დაზარალებულის ოჯახს საცხოვრებელი დაეწვა და ისინი ხშირად რაიონულ ცენტრში არიან. რაღაც მცდელობა იყო და დაზუსტებით ვერ გავიგე რა მცდელობა იყო და რა მოხდა. ადამიანი კაი ადამიანი იყო, მაგრამ თუ ეგრე მოხდებოდა ვერ გავიგე რანაირად. აქ არ ცხოვრობ, 70-იან ხო. და 25 დაეწვა და 70-იან ხო. კაი ადამიანია. კარგი ადამიანია ძალიან. კარგი რავი, კარგი მეზობელია, კარგი ადამიანია. რა გაუპატიურებს აკაცო, ბავშვებს რა სამი შვილი ისტორია არის. ხელი მოხიოს და რა სიცოცხლე ბავშვებისა სულაბასერა ეფერებიან და ხა მაგალითად ტორნი დაუყარო გასა ყველაფერი მაგრამ ეგრე ხო არა, ჩაიშაგებულია რა. კაცო აზე არ დააბრალეს მაგაცას ხაზე. აქ დააბერდა ეგ კაცო. პარტიის წევრი არ არის კაცო, უბრალოდ ის არის. აქტივისტი და ჩვენი ინფორმაციით დაკავებული ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი იყო. ამას მეზობლებიც ადასტურებენ, თუმცა პარტიის რაიონულ ორგანიზაციაში მის წევრობას უარყოფენ და შესაბამისად მათ მომხდარზე ინფორმაცია არ აქვთ. აღნიშნული პიროვნება არასოდეს არ ყოფილა ჩვენი პარტიის წევრი. ეს ადამიანი სად დადიოდა არჩევნებზე, საერთოდ ღებულობდა თუ არა მონაწილეობას. ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. საგამოძიება უწყება 63 წლის მამაკაცს ბრალს სავარაუდოდ ხვალ წარუდგენს. მუხლი კი, რომლითაც გამოძიება დაიწყო 10-დან 13 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.